ძალიან მომეწონა, ყველას ჩემ მეგობრებს მოეწონა. კაბა მოეწონათ, ყველა მეკითხება, ის კაბა არ გაჩუქებენ? მეთქი რომელი? ლურჯიო რო გეცვა, მეთქი არის. რა, კარგი პარტნიორი ყავსო? კი, ნუ შენ ყველას მოგახარ. ყოველთვის უნდა შეეჯიბრო საკუთარ თავს პირველ რიგში, რა თქმა უნდა. და თან რამდენი გულშემატკივარი ცხრავს, იმდენად დიდი პასუხისმგებლობაა. შემდეგი ცეკვა არის ჩა-ჩა-ჩა, რომელიც მგონია მე ძალიან მომიხდება. სულ იქ გახსნილი კაბები და სულ ეს ტანი ჩანს მაგრად. ფეხები ყველაფერი. ერთადერთი არის რომ მანდ ფეხებზე და ხელებზე და აი მოძრაობები უნდა აი მაგრად ხეცურად დაამუშაო. რო იმინა ეს მაგრად კარგად გამოჩდეს. დიაგონალზე და ამ სწავლის პროცესი ბევრად უკეთესად მიდის. უბრალოდ მეტად სერიოზული მუშაობაა საჭირო ჩემი აზრით, უფრო მეტად გონებრივად ჩავერთოთ ფიზიკურადაც, რა თქმა უნდა. ერთი რაღაცა აბსოლუტურად ძალიან დიდი განვითარება გაქვს, ოღონდ არ ვამბობ ამას ისე ჰაერზე. რას ამ პოზაში რომ დავდგებით, შეიძლება რომ ესე გავაკეთო? ჩემი გულს შემატკივრებო, ვინც გვიყურებს დაგვიმესიჯეს 95 11 ზე. დღეში ერთხელ.